საგრებულოს უმრავლესობა მერიიდან კეთილმოწყობის სამსახურის უფროსის თანამდებობაზე კანდიდატურის წარდგენას ელოდება. გავრცელებული ინფორმაციით ამ პოსტს სავარაუდოდ გივი კუბლაშვილი დაიკავეს. მიუხედავად იმისა, რომ თავად კუბლაშვილის განცხადებით მას გადაწყვეტილება არ აქვს მიღებული, ცნობილი ხდება, რომ ქალაქის თვითმმართველობაში კონსულტაციებს ის უკვე მართავს. ყოფილი პრემიერის კუთვნილი ერთ-ერთი კომპანიის თანამშრომლის მერიაში შეძლო დანიშნოს დავით ნარმანია ადასტურებს. კომპანია ელიტა ბურჯის თანამშრომელი კურიერთან სატელეფონო საუბრისას ადასტურებს, რომ მერიაში კეთილმოწყობის სამსახურის ხელმძღვანელის თანამდებობის დასაკავებლად შეთავაზება მიიღო. თუმცა ამბობს, რომ გადაწყვეტილება ჯერ არ მიუღია. გივი კუბლაშვილს დამატებითი განმარტებები არ გაუკეთებია. თუმცა გავრცელებული ინფორმაციით ის მერიაში კონსულტაციებს უკვე მართავს. გივი კუბლაშვილი ბიძინა ივანიშვილის კუთვნილ კომპანიაში ლოჯისტიკის განყოფილებაში მუშაობდა. ჯერჯერობით მიმდინარეობს, მაგრამ გადაწყვეტის პროცესში ვარ ესე ვთქვათ. ვისგან მიიღეთ შემოთავაზება ამაზე? ყოფილი პრემიერის მიერ სახელმწიფო თანამდებობებზე საკუთარი კადრების დანიშვნაზე საუბრობენ საკრებულოს ოპოზიციის წევრები. მათი თქმით, თბილისის მერი საკადრო გადაწყვეტილებებს თავად ვერ იღებს. რანაირ გამოცდილებაზე და მის შესაბამისობაზე თანამდებობასთან საუბარი არ იქნება შესაბამისი, მხოლოდ და მხოლოდ ბიძინა ივანიშვილის გავლენები, მხოლოდ და მხოლოდ ბიძინა ივანიშვილის მხრიდან საკუთარი მარიონეტების დასმა სხვადასხვა სახელმწიფო თანამდებობებზე. ისინი ვერ ახერხებენ სამუშაო სათანადო შესრულებას, მხოლოდ და მხოლოდ მისი პირადი სურვილების შესრულება და მისი პირადი ოცნებების ასრულებას ახერხებენ ეს პირები. კეთილმოწყობის სამსახურის ხელმძღვანელის პოსტზე კუბლაშვილის შესაძლო დანიშვნას ადასტურებს თბილისის მერი. თუმცა დავით ნარმანია განმარტავს, რომ ვაკანტურ თანამდებობებზე ახალი თანამშრომლები საკრებულომ უნდა დაამტკიცოს. დანიშნული არავინ არ არის კეთილმოწყობის სამსახურის ხელმძღვანელად, ვინაიდან გადაწყვეტილებას ამის თაობაზე იღებს თბილისის საკრებულო, ჩვენ წარვადგენთ შესაბამის კანდიდატურებს საკრებულოში და საკრებულო ერთიანად უყურებს მათ ხელს. კუბლაშვილის კანდიდატურა განიხილება ნამდვილად. საკრებულოს უმრავლესობის წევრები ახალი კანდიდატურების წარდგენას მერიიდან უახლოეს დღეებში ელოდებიან. თავმჯდომარის მოადგილე ამბობს, რომ მიესალმება კერძო სექტორიდან სპეციალისტების საჯარო სამსახურში გადასვლას. ვერ დაგიდასტურებთ ნამდვილად გივი კუბლაშვილს, თუმცა გამორიცხული რა თქმა უნდა არ არის, კონსულტაციები არის და ჩვენ მას შემდეგ რაც იქნება უკვე წარმოდგენილი საკრებულოში ყველა კანდიდატურა შეგვიძლია უკვე ვისაუბროთ კონკრეტულად პიროვნებებს. სახელმწიფო სტრუქტურაში რაც უფრო მეტი პროფესიონალი იქნება წარმოდგენილი კერძო სექტორიდან, ეს იქნება მხოლოდ მისასალმებელი. მერის კეთილმოწყობის სამსახურის ხელმძღვანელის თანამდებობა ვაკანტური თვენახევრის წინ გახდა, როდესაც ის ავთანდილ სუდაძემ დატოვა. მისმა ოპონენტებმა მაშინ რამდენიმე დოკუმენტი გამოაქვეყნეს, რითაც სუდაძეს თანხების არამიზნობრივ ხარჯვაში ადანაშაულებდნენ. სუდაძის განმარტებით კი მან წასვლის გადაწყვეტილება თავად მიიღო და განაცხადა, რომ მისი ხელმძღვანელობის დროს ყველა პროექტი და ტენდერი კანონის დაცვით ჩატარდა. ვრცელდებოდა ინფორმაცია ავთანდილ სუდაძისა და ყოფილი ვიცემერის დიმიტრი ქუმსიშვილის დაპირისპირების შესახებაც, რომელიც ასევე ბიძინა ივანიშვილის კადრი იყო.